აბა დავიწყეთ. გაგვეცანი. სახელი, გვარი და სამუშაო პოზიცია. თორნიკე მიქაძე, კორპორატიული ბანკირი. ბანკირი რომ არა, ვინ იქნებოდი? იქნებ კოსმონავტი, ექიმი ან ავტომრბოლელი. ავტომრბოლელი უკვე ვიყავი, მაგრამ რო არა ბანკირი, გავაგრძელებდი ოჯახურ ტრადიციას და ვიქნებოდი მეზღვაური. შენ საქმიანობას რომ დავუბრუნდეთ, რა არის ყველაზე სასიამოვნო ნაწილი? მომხმარებელთან ურთიერთობა, ChatGPT-სთან მიმოწერა თუ რამე სხვა? ჩემი საქმიანობის ყველაზე საინტერესო პროცესი არის იმ შედეგების ნახვა, რაც ჩვენ და კლიენტმა ერთობლივი შრომის შედეგად მივაღწიეთ. ახლა ოდნავ უკან გადავახვიოთ დრო. გაიხსენე შენი პირველი დღე პაშა ბანკში და რა იფიქრი ამ დღის ბოლოს? ჩემი პირველი დღე პაშა ბანკში იყო 21 წლის ივლისი, ჯერ კიდევ კოვიდის პერიოდი და ამ სამუშაო თვის ბოლოს ვიცოდი, რომ მე მოვხვდი სწორ ადგილას. რომელია პაშა ბანკის გამორჩეული პროდუქტი? არ გამოვარჩევდი რომელიმე ერთ კონკრეტულ პროდუქტს, უბრალოდ ვიტყვი, რომ ჩვენი ყველა პროდუქტი მორგებულია ჩვენი კლიენტების საჭიროებებზე. სამი სიტყვით აგვიხსენი, რატომ პაშა ბანკი? სანდო, სწრაფი და მოქნილი. მოვრჩით.